სკოლაში გვასწავლიდნენ, რომ ადამიანებმა ჯერ მიწათმოქმედება ისწავლეს და მხოლოდ მერე ააშენეს ტაძრები, მაგრამ ეს აღმოჩენა ყველაფერს ცვლის. გაიცანით გობეკლი თეპე თურქეთში. ამ არქეოლოგიურმა კომპლექსმა მთელი 6000 წლით უკან გადაწია კაცობრიობის ცივილიზაციის დასაწყისი. ის 6000 წლით უფროსია სტოუნჰენჯზე და 7000 წლით წინ უსწრებს ეგვიპტის პირამიდებს. კომპლექსი მაშინ აშენდა, როცა ლითონის იარაღებიც კი არ არსებობდა. მის ცენტრში 20 ტონიანი, უცნაური, ტეს ფორმის ქვის სვეტებია აღმართული. მეცნიერების აზრით, ეს უსახო გიგანტები ადამიანის ფიგურებს განასახიერებენ. აქ კი მთავარ სენსაციამდე მივდივართ. რელიგიის შექმნა არა მიწათმოქმედებამ გამოიწვია, არამედ პირიქით. დიდმა სალოცავმა აიძულა მომთაბარეები, რომ დაეწყოთ ხორბლის მოყვანა ტაძრის გარშემო თავმოყრილი ბევრი ადამიანის გამოსაკვებად. თუმცა, ყველაზე უცნაური მისი დასასრულია. 1500 წლის შემდეგ ადამიანებმა ეს ტაძარი მიწის ქვეშ განზრახ დამარხეს. რატომ დღემდე საიდუმლოა? ჯერჯერობით ტერიტორიის მხოლოდ 10%-ია გათხრილი და დიდი ალბათობით ბევრი მნიშვნელოვანი აღმოჩენა წინ გველის. გამოიწერე არხი სხვა საინტერესო ამბებისთვის. ვრცლად წაიკითხეთ სტატია საიტზე ცნობისთვის.com.